ბათუმის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრს აქვს შესაძლებლობა ციფრული უნარების განვითარების ტრენინგი შეთავაზოს ახალგაზრდებს და მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. ციფრული უნარების განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია თანამედროვე ეპოქაში, იქედან გამომდინარე, რომ თანამედროვე ცხოვრებაში ციფრული უნარები თითქმის ყველა სფეროში ძალიან დიდ როლს თამაშობს და საქმების კუთხით, ამიტომ მოუწოდე მსურველებს, ახალგაზრდებს, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, რომ გამოიყენონ ჩვენი ეს შესაძლებლობა და უფასოდ გაიარონ ციფრული უნარების განვითარების ტრენინგი, რომელიც შესაძლებლობას მისცემს ციფრული მიმართულებით გახდნენ დასაქმების მხრივ კონკურენტუნარიანები. ჩვენი ტრენინგ მოდული შესაძლებელია ჩატარდეს როგორც ონლაინ, ასევე პირისპირ რეჟიმში, მათ შორის ჩვენ ორგანიზაციის ოფისში, რომელიც არის ადაპტირებული და მისაწვდომია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ტრენინგი მოიცავს ძირითად ტექნოლოგიურ საკითხებს, ესენია ციფრული წიგნიერების ძირითადი ასპექტები, სხვადასხვა პროდუქტიულობის ხელსაწყოები, საოფისე პროგრამები, ხელოვნური ინტელექტის ინსტრუმენტები, ასევე ვებ-დიზაინის მარტივად შექმნის ინსტრუმენტები, ციფრული მარკეტინგის ძირითადი უნარები. ეს ტრენინგი დაეხმარება ახალგაზრდებს არა მხოლოდ ციფრული უნარების განვითარებაში, ასევე საკუთარი ინტერესის სფეროს გაღრმავებასა და დასაქმებაშიც. მოუწოდე მსურველებს, რომ დაგვიკავშირდნენ ორგანიზაციის Facebook გვერდზე, ელექტრონულ ფოსტაზე ან ტელეფონის ნომერზე 598 08 0507.